მოცადეთ რამდენიმე შტრიხი დაგვეხატა გამოჩენილი მეცნიერის აკადემიკოს ნიკო მუსხელიშვილის პორტრეტი. ოცდაექვსი წელია, რაც საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის უცვლელი პრეზიდენტი ამ იქნებ ამიტომ დაიწყო აქედან პრეზიდენტმა აკადემიკოს დურმიშიძის ბიოქიმიური ლაბორატორიის დათვალიერება. გაზაფხულზე ციტირის. ვაზის ცრემლები კი თურმე პოეტურ მუზასთან ერთად მეცნიერული მუზის შთაგონების წყაროც გამხდა. ცრემლებს მოაქვთ ამბავი, რა ხდება ვაზის ფესვებში. ამ ამბავს კი ეს გონიერი მანქანები უსმენენ. სხვათა შორის, ამ მანქანებმა ბევრი რამ გააკეთეს ბიოლოგიისა და ქიმიის პრაქტიკულად დაკავშირებისათვის. აკადემიკოსებს, ვიქტორ კუპრაძეს და ნიკო მუსხელიშვილს, ფორმულებით აჭრელებული დაფაც უღვიძებს ხალისიან განწყობილებას. მათი საუბრიდან ერთი სიტყვაც ვერ გავიგეთ, მაგრამ მივხვდით, ამ ერთი შეხედვით უსიცოცხლო ფორმულებს ღრმა სიცოცხლული ქვეტექსტი აქვს. იქნებ შემთხვევითი არ არის, რომ აკადემიკოსი მუსხელიშვილი თანაბრად სცემს პატივს მათემატიკისა და პოეზიის მუზას. რიცხვებისა და ფორმულების სამყაროს თავის განუმეორებელი პოეზია აქვს. მაგრამ თავარი მაინც ძიება, ხანგრძლივი, დაძაბული შრომა და ძიება. ზოგჯერ პატარა, ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალზე წაიფორხილებს აზრი. წაიფორხილებს და გაჯიუტდება. გონება დიდხანს უტრიალებს მას. ბოლოს და ბოლოს გაჯიუტებული აზრი დაჰყვება ადამიანის მტკიცენებას. სვილივით მოქნილი ხდება და მწყობრ ფორმულებად ლაგდება. ეს არის ყველაზე ბედნიერი წუთი. აღლილი გონება უცეფი გრძნობს შვებას. პროსპექტზე ტრამვაის ლიანდაგებს იღებენ. დროს თავისი გააქვს. ნიკო მუსხელიშვილს კი მათი დაგებაც ახსოვს და კონკის პირველი ვაგონებიც. ნიკო მაშინ გიმნაზიელი იყო. მოგოლებისას ელვის უსწრაფესად გარბიან წლები, მოვლენები, სახეები. პეტროგრადი, ოქტომბრის რევოლუცია, 1921 წელი, თბილისის უნივერსიტეტი. პირველი ნაშრომები დრეკადობის თეორიაში. პირველი აღიარება და პირველი დიდი სიხარული. ნიკო მუსხელიშვილი სხვადასხვა ქვეყნის მეცნიერებათა აკადემიების საპატიო აკადემიკოსი. 1951 წელი, იქმნება საქართველოს მეცნიერებათა აკადემია. პირველი პრეზიდენტია ნიკო მუსხელიშვილი. შეხვედრები გამოჩენილ მეცნიერებთან, კურჩატოვთან, კელდიშთან, ამბარცუმიანთან. ყოველდღიური ფოსტა მსოფლიოს თითქმის ყველა კუთხიდან. ყვალ პირადი კონტაქტები. ამ ფუნდამენტალურმა მონოგრაფიებმა დრეკადობის თეორიაში შორს გაუთქვეს სახელი ქართულ მათემატიკურ სკოლას, რომელიც ახლა მხოლოდ ნიკო მუსხელიშვილი დრო დიამაყობს.
ამ წიგნებზე იზრდებიან თაობები. ამ ნაშრომებმა დაიმსახურეს საპატიო ჯილდოთა ესოდენ დიდარი კოლექცია. სოციალისტური შრომის გმირის ოქროს ვარსკვლა. ხუთი ლენინის ორდენი. შრომის წითელი დროშის ორდენი. სახელმწიფო პრემიის ლაურიატის მედლები. ოქრო, ვერცხლი. 76 წელი დარჩა უკან. წინ კიდევ მრავალი ლამაზი წელი წადია. შრომითა და სიხარულით სავსე დღეები. დღევანდელი დღე კი განსაკუთრებით სასიხარულოა მოსწავლე მათემატიკოსთა საკავშირო ოლიმპიადის მონაწილეებისათვის. ნორჩ კოლეგებს სიტყვით მიმართავს აკადემიკოსი მუსხელიშვილი. Дорогие друзья, интересно, Геннадий, в нашей стране чрезвычайно велик. Я очень рад, что вижу такое большое число молодых математиков у нас здесь. Желаю всем вам продолжать работу, любить свое дело, заниматься такими вопросами, которые могут принести пользу нашему народу. Руставелис проспекти мале гай. Маграм гза, რომელსაც მხცოვანი მეცნიერი ნახევარი საუკუნის წინ დაადგა, არასოდეს გათავდა.